მან ჩუჩი დღეს თავისუფალი მედიის მხარდამჭერი აქცია დაიმართა. აქცია მოსახლეობის მიერ იყო ორგანიზებული ლოზუნგით „თავისუფლება სატელიტურ ანტენებს ჩვენ გვჭირდება ობიექტური ინფორმაცია“. აქციის მონაწილეებმა ტელეკომპანია მაესტროს ანტენების დაყადაღება გააპროტესტეს. მათი განცხადებით სამარცხვინოას ეწოლა თავისუფალ მედია საშუალებებზე აქციას ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლები შეუერთდნენ. პროტესტის ნიშნად სიმბოლურად ტელევიზორი ნარგვის ზონაში ჩაარდეს. იმას ასაც დღეს ჩვენ ვხედავთ ხელისუფლების მხრიდან თუ როგორ ხორციელდება და რა დოზით ხორციელდება და რა მასშტაბით ეს ეწოლა მედია საშუალებებზე არ გვაძლევს მშვიდად ყოფნის საშუალებას და მე ეს ყველა წარმოუდგენლად მეჩვენება დამოუკიდებლობის 20 წლის თავზე რომ აი ადამიანის ამ ძირითად ერთ-ერთ ძირითად უფლებაზე იყოს კიდე საუბარი.